რუსთავში ფოლადის საწარმო ჯეოსტილი უკვე 2 დღეა აღარ მუშაობს. ამის მიზეზი მუშების გაფიცვაა. ისინი სამუშაო პირობების გაუმჯობესებასა და ხელფასების მომატებას ითხოვენ. ასოციკაციებს ამ გასახდებში ხანდახან გვერდება ხოლმე და სხვის უნიფორმებს ვიცმენ. და ეს ფორმა, რომელსაც თქვენ ხედავთ, ეს არის ინდური სამხედრო ფორმა. ჩვენ ეს უნიფორმა. აი ხდება აქ რა ხდება? ეს წყალი მივიდივართ 100 მეტრით, ხეალზე მე შეიგდო და წამოვიყო და არის 100 მეტრალის პრობლემა არის, აბანოს პრობლემა არის. დიდი პრობლემები გვაქვს საერთოდ. ჩვენ ვართ მონოპოლიცებში რა. ამით დაბანა კანის და საერთოდ სახის და რაღაცა არ შეიძლება. როცა არ არის პირობები, იძულებულები არიან. მაზუთიანი რო იქნება და რაღაცა ხელი დაიბანოს, პირი დაიბანოს. საწარმო ინდურ-ბრიტანულ კომპანია ჯეოსტილს ეკუთვნის. ქარხანაში 500 ქართველი და 100 ინდოელია დასაქმებული. მუშები ამბობენ, რომ ქართველი და ინდოელი მუშების ანაზღაურება და საცხოვრებელი პირობები ერთმანეთისგან მკვეთრად განსხვავდება. მათ დასახდელიც ბრწყინვალე აქვს, აბანოც აქვს, სასადილოც აქვს და რა ვიცი, საცხოვრებელიც ნორმალურია და ხელფასი უმაღლესი. ეს ის კორპუსია, სადაც ინდოელი მუშები ცხოვრობენ. მათ კომფორტული სასადილო, საპირფარეშოები, საძინებელი და სპორტული დარბაზიც კი აქვთ. მეუღლე რა თქმა უნდა, აქ ვინ შემოგიწევს. რუსთავში მუშების პრობლემების გასაცნობად ქრისტიან-დემოკრატიული პარტიის ერთ-ერთი ლიდერი და მეტალურგთა პროფკავშირების ხელმძღვანელიც ჩავიდნენ. გიორგი ახვლედიანი და თამაზ დოლაბერიძე ქარხნის პრეზიდენტს დიპინ შარმაში ხვდნენ. შეხვედრის შემდეგ ქარხნის პრეზიდენტმა ჟურნალისტებთან განმარტებები არ გააკეთა. მისი ნათქვამი მოლაპარაკებაზე მყოფებმა გამოიტანეს. ხელმძღვანელობა არ უნდა საუბრობდეს ეკონომიკურ კრიზისზე და არ უნდა საუბრობდეს იმაზე, რომ თურმე ჯართის ფასი გაიავდა მსოფლიო ბაზარზე და ამის გამო თურმე დასაბანის საშუალება და საპირფარეშო არ უნდა გქონდეთ ადამიანებს. პასუხი მუდმივად არის ერთ და იგივე, რომ ჩვენ ინვესტიციას ვდებთ და საჭიროა მოთმინება, აი ბევრ ფულს როცა ვიშოვით, და მე არ ვიცი ეს რას ნიშნავს, აი მაშინ შეიძლება დააკმაყოფილონ, ან შეიძლება არ დააკმაყოფილონ. შეთანხმება დღესაც ვერ შედგა. მუშების მოთხოვნის დაკმაყოფილებას ქარხნის ხელმძღვანელობა საწარმოს მოგების გაუმჯობესებამდე არ აპირებს. მუშების გაფიცვა კი ისევ გრძელდება.